აკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. Აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. Რაოდენ დიდი სიხარულია ჩემთვის, აი აქ დგომა, თქვენი სახეების დანახვა, მონატრებული სახეების დანახვა, იმიტომ რომ ერთი წლის წინ ჩვენ შევდიოდით ყველა ელი დაპირება იმის თაობაზე, რომ ჩვენ წარმოვადგენდით, ხელოვანი ხალხი წარმოვადგენდით ქალბატონ ეკაც ბესელიას თქვენთვის, როგორც ფოთის მაჟორიტარი დეპუტატისთვის. Ეხლა მითხარით, შევცდით თუ არა ამაში? Ხო გითხარით, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ფოთი ნელ-ნელა თანდათანობით აყვავდება და გაკეთდება ყველაფერი ისე, როგორც საჭიროა? მართალია, ჯერჯერობით სრულყოფილად არ არის, მაგრამ ხო იწევს ფოთი წინ? ეხლა მთელი სიამაყით მე შემიძლია წარმოგიდგინოთ თქვენ ქალბატონი ეკა ბესელია, თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი, ჩვენი საქართველოს ყველა სიამაყე. დიდი სიყვარულით მოგესალმებით ყველას და მინდა გითხრათ, რომ აი კიდევ უფრო დიდ გამარჯვებამდე გვაშორებს ორი დღე და იქნება საქართველოს სრულად გამარჯვებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ ფოთი ასევე იქნება ღირსეულად წარმოჩენილი საპრეზიდენტო არჩევნებზე და დარწმუნებული ვარ, რომ ასევე პირველი იქნება სამეგრელოში თავისი გამარჯვების ძალიან მაღალი მაჩვენებლით. მე ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ ის, რაც ჩვენ მოვასწარით ამ ერთი წლის განმავლობაში და რაც გავაკეთეთ ახალმა ხელისუფლებამ. დავამთავრეთ უსამართლობა, ძალადობა, ადამიანების უკანონო და პოლიტიკური დევნა. მე და გედი ვიყავით ავტორი იმ ამნისტიის კანონის, რომლითაც ჩვენ გავათავისუფლეთ 12000-ზე მეტი ადამიანი, მთლიანობაში 16000-ზე მეტი ადამიანი. Რაჩვენ ხება სოციალურ მიმართულებას, ჩვენ რასაც ვამბობდით, რომ გავაკეთებთ, ძალიან დიდი ნაწილი მოვასწარეთ ამ ერთი წლის განმავლობაში. ჩვენ ვამბობდით, რომ დავაზღვებთ ყველა მოქალაქეს და 2,000,000 ადამიანი დავაზღვიოთ ამ ერთი წლის განმავლობაში და უკვე შესაძლებელია გაკეთდეს მართლაც არნახული უპრეცედენტო მასშტაბის ოპერაციები. ნახევარ მილიონზე მეტმა ადამიანმა უფასო ჯანდაცვით. ეს იყო ერთ-ერთი დიდი პროექტი, რომელიც განხორციელდა ჩვენი მთავრობის. ჩვენ ვთქვით, რომ მოსწავლეებს დაურიგებთ წიგნებს უფასო და ეს იყო გიორგი მარგველაშვილის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი და ჩვენ ბავშვებს სკოლაში დახვდათ უფასო წიგნები. ჩვენ გავზარდეთ რამდენიმე წლის განმავლობაში. გაჩერებული იყო რამ პროექტები, მაგრამ დაიძრა ეს პროექტი.